ბერნეულის მუნიციპალიტეტის ინფრასტრუქტურის სამსახურმა. სოფლის პროექტების უმეტესი ნაწილი უკვე დაასრულა. სამსახურის უფროსმა ლერი ფანგანმა კომენტარი გააკეთა. მან უკვე განხორციელებული და მიმდინარე ბოლო სამუშაოები შეაფასა. ყველა სოფელში არის გარკვეული სამუშაოები დასრულებული, გარკვეული სამუშაოები არის მიმდინარე. წერეთელი რო ავიღოთ, იქ დასრულებულია ახლა 6 პროექტიდან. ისა 4 პროექტი დასრულებულია. ორზე მიმდინარეობს. შაუმიანშიც დასრულებულია თითქმის ყველა, დარჩენილი არის მარტო ხიხანი და ახკულა. ხიხანში საბავშვო ბაღის შენობა რემონტდება. იქ ჰქონდა თანხა დაახლოებით კი არა, ზუსტად 6500 ლარი. მაგი პრობლემას ვერ აგვარებს. ჩვენ პროექტი გაკეთებული გვაქვს მთლიანად. რაც უნდა იმ ბაღს რემონტისთვის, ველოდებოდით არჩევნებს და ბიუჯეტის ცვლილება უნდა შევიტანოთ, დავამატოთ თანხა და ესევე პრობლემა არის ახკულაში. 5800 ლარი აქვს სოფლის პროექტით. იმ პრობლემას, რაც სოფელმა წარმოადგინა უნდა 52000 სასმელი წყლის მიყვანა. სადახლოში თითქმის დასრულებულია 4 მიმდინარეობს სანიაღორეზე პროება. სანიაღორეზე დიუნდათ რო გააკეთონ ფულდარაში და მოლაოღლიში, იქაც მიმდინარეობს მუშაობა. ბერნეულის კულტურის სახლში ინდური გამოფენა გაყიდვა გაიხსნა. გამოფენაზე მსურველებს შესაძლებლობა აქვთ შეიძინონ ინდური ტრადიციული სუვენირები, აქსესუარები, სამოსი და ინდური ჩაი. გამოფენა 9 ნოემბერს გაიხსნა და 29 ნოემბრამდე გაგრძელდება. გამოფენა გაყიდვაზე მისულ საზოგადოებას ინდური ტრადიციული ცაკვების ნახვის საშუალებაც ექნებათ. ეს ინდური გამოფენა გაგრძელდება 20 დღე. მე რა ვიცი, მე მგონი მოეწონება მარნეულის ხალხს და ჩვენ გვინდა ვაჩვენოთ მარნეულის ხალხს ინდური კულტურა, ეს ნატურალური საქონე, რაც ჩვენ გვაქვს. მე მგონი მოეწონება და კმაყოფილები დარჩებიან. აქ ჩვენ გვაქვს გადასაფარებლები, ტანსაცმელები, ჩაი, ფეხსაცმელი, ინდური ბიჟუტერია, ნატურალური ქვები. ავეჯი ეს სუხელნაკეთია. უკვე რამდენიმე დღეა ეს გამოფენა გაიხსნა. მოსახლეობა საკმაოდ აქტიურია. მოდიან და ყიდლობენ სხვადასხვა ნივთებს. მე როგორც მოქალაქე მივე სალმები ამ გამოფენას. ლევან თებიძის ძებნის შესახებ საგარეო საქმეთა სამინისტრო დეტალურ ანგარიშს უახლოეს მომავალში მიიღებს. მინისტრის ინფორმაციით, საბერძნეთის სამაშველო სამსახურები ქართველ კაპიტანს 70 საათის განმავლობაში ზღვის სიღრმესა და ფსკერზე, შემდგომი 24 საათი კი ინციდენტის მიმდებარე ხმელეთზე ეძებდნენ. არ მინდა დარჩეთ იმის განცდა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ საკმარისი არ გააკეთა მის მოსაძებნად. არსებობს საერთაშორისო სამართლის წესები, რომლის ფარგლებშიც რეგულირდება საზღვაო სამძებრო საქმიანობა, აღნიშნა მაია ფანჯიკიძემ. დაკარგული კაპიტნის მეუღლემ საქართველოს ხელისუფლებას მოსთხოვა ბერძნულ მხარეს სამძებრო სამუშაოები გააგრძელებინოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ირმა ტერიელაშვილი საქართველოს მოქალაქეობაზე უარის თქმას აპირებს. გემი სტელა ეგეოსის ზღვაში 2 ნოემბერს ჩაიძირა. კაპიტანი ლევან თებიძე ამ დრომდე დაკარგულად მიიჩნევა. 72 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა ძებნა ზღვის სიღრმეზე, ზღვის ფსკერზე. ამის შემდგომ კი 24 საათის განმავლობაში დაკარგულ კაპიტანს ეძებდნენ ზღვის ზედაპირსა და მიმდებარე ხმელეთზე, მათ შორის კუნძულებზე. დაკარგული კაპიტნის სამძებრო სამუშაოები მიმდინარეობდა რამდენიმე მიმართულებით: პოლიციის კომპეტენციის ფარგლებში ხმელეთზე, სამაშველო სამსახურების მიერ და ასევე დაკარგული შესახებ ინფორმაცია მიეწოდათ იმ იახტკლუბებს, გემებსა და საზღვაო ხომალდებს, რომლებიც იმ პერიოდში იმყოფებოდნენ კატასტროფის მიმდებარე წლებში. ჩვენს უწყებას ჰქონდა ყოველდღიური კავშირი საბერძნეთის სამაშველო ჯგუფთან. ამ პროცესში ჩართული იყო საზღვაო ადმინისტრაციაც. დეტალური ანგარიშით, როგორ მიმდინარეობდა ძიება, ახლო მომავალში მოგვეწოდება ჩვენ და ჩვენ მას ასევე გადავცემთ ბატონი ლევანის ოჯახს.
შინაგან საქმეთა მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსით დადგენილ სამართალდარღვევებზე სახდელის ოდენობები მცირდება. ამ ინიციატივის შედეგად აუცილებელი გახდა რიგი საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელება ჯარიმების ოდენობის და მართვის უფლების ჩამორთმევის ვადების შემცირების მიზნით. კერძოდ კი კანონპროექტის მიხედვით 125 მუხლის პირველი ნაწილი სიჩქარის გადაჭარბებისთვის გათვალისწინებული ჯარიმის ოდენობა განახევრდება და 50 ლარი გახდა. ხოლო აღნიშნული ჯარიმის გადაუხდელობის შემთხვევაში არსებული საურავის ოდენობა 500 ლარის ნაცვლად 150 ლარამდე შემცირდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივით საჯარიმო თანხები შემცირდება სხვა დარღვევების შემთხვევაშიც. მცირდება კოდექსით დადგენილი სახთელის ოდენობები. მაგალითისთვის მინდა მოგიყვანოთ ესეთი აქტუალური ჯარიმა, როგორიც არის ეგრეთ წოდებული რადარების ჯარიმა, რომელიც დღეის მდგომარეობით შეადგენს 100 ლარს. უახლოვეს მომავალში აღნიშნული ჯარიმა განახევრდება და გახდება 50 ლარი. შესაბამისად, შემცირდება ამგვარ ჯარიმებზე დაკისრებული საურავი, რომელიც 500 ლარიდან დაიწევს 150 ლარამდე და ესეთი ამგვარი ჯარიმის გადაუხდელობის შემთხვევაში მართვის უფლების აკრძალვა ნაცვლად 1 წლისა იქნება 6 თვე. ასევე საგრძნობლად დაიწევს სახთელი მთელ რიგ ჯარიმებზე. 1000 ლარიანი სახთელი გახდება 500 ლარი და 1500 ლარიანი სახთელი დაიწევს 1000 ლარამდე. ეს შეეხება მთელ რიგ ჯარიმებს და აღნიშნული ინიციატივით შინაგან საქმეთა სამინისტრო პარლამენტში შევა დღეს.